სამი წელი მყავდა ხმარი გოგო. ეს ჩვენ ეს როთარას რო პირი ვარ. წლი ორი წლისა და რაცა თვიების იყო კალთაში უზის. ორი წლისა დაინაცონენ და მამასა. და ქალიშვილი მეყოლა 42 პირველ იანვარს რო არის ის აქედან წერილი მისცერე რომ არაფერი არ თქვას რომ ამან ხო არ მოიპარა მეთი და დაუწერე რომ მე ფეხი ჯიმეთავარ და იცოდენი თქვი და ახალწლა დღე შემეძინა მომივიდა ეს გაუგზავნე ეს წერილი და მერე მომივიდა რომ არ გინდაო მეორე წერილი მომივიდა ბოდიშიო მაპატიბეთო იქნების მაგით მაგით გადავშიო და კომო ადრესი დამჩადედი მაკიდო ისო ის ადრესი ომში ქერჩაში დაიღუპა.